ძალიან კაი რეფორმა გააკეთეს განათლების სამინისტრომ. თუ გახსოვს, ზუსტად შენ რა იდეაც ჰქონდა ჩვენ სტუდენტებთან შეხვედრა ჰქონდა და იქ რო ლაპარაკობდით, ზუსტად მე მგონი მოგისმინეს. მე რა იდეაც ჰქონდა და ხმამაღლავს გარს, მაგრამ ფაქტი იყო, ხა იქ სტუდენტებთან შენ გააჟღერე ეს იდეა და ბავშვებიც იქ ავყვნენ და ყველა მაგადრზე იყო. რა რეფორმები ჩატარა, ძირითადი რაღაცები გამოყოთ რა. ერთი რომ ჯერ მე-6 კლასამდე ვალდებული იქნება ფორმებში ეს ძალიან კაია და ფორმები რა თანასწორობა ხო ვიღაცას იქ რაღაცა ვიღაცას საშუალება არ აქვს რომ იგივე ჩაიცვას და უნდა და მე მოწყენილი ბავშვი და ნუ მოკლედ თანასწორობა იქნება ეს იდეალურად კიდე მიდის ახლა რომ მობილური ტელეფონები აიგზალება სწავლის პროცესში ესეც ძალიან კაი მესწავლები ასე 11 კლასი იქნება და მე-11 კლასი იქნება პროფილური აი იქ რასაც საუბრობდი ზუსტად რომ საუბრობდით იქ რომ მე-11 კლასი იქ რომ პროფილ ანუ შენ რა პროფესიას გინდა ჩაბარება იმ საგნებს გაივლი და ან ევრონ გამოსვეს რა გამოცდილებიც უნდა ჩააბარო, მარტო იმ საგნებს ისწავლე. ესეც ძალიან კაი რაღაც. კიდე მასწავლებლის კვალიფიკაციის ამაღლება იქნება და რაღაც აი ესეთი მასწავლებელი მაგალითად ეხლა აქ მე ვიდეო გავამერე ადამიანები ნახავენ, აი ესეთი მასწავლებლები იმედია აღარ იქნებიან სკოლებში. ხა მე ამ ხალის არ წინააღმდეგი არ ვარ, ლამაზი ქალბატონია და რაც უნდა ის უქნე, უბრალოდ მასწავლებელი ცოტა რაღაცა სხვა რაღაცა არა, ეხლა ჩვენ დროს მასწავლებელი მეგონა რომ ტუალეტში არ დადიოდა, რაღაცა სხვა პონტი იყო რა, იმ მასწავლებელი ძალიან ავტორიტეტული და რაღაცა მორიდება და მოწიწება და ეს ბოლოს არზე ესეთი მასწავლებელი რომ რაღაც ჩემთან ეგეთი მასწავლებელი რომ რა ვიცი, სადმე რო გვემახა რა მას და რა ხელის ფაინტერესები გაგუჩნდება. ანუ რა ხო რა მაგას უჩენენ.